ახლა სან-ხოსეში პირდაპირი ეთერი მიდის. ის 8 საათზე იყო გათვლილი, მაგრამ უკვე მეხუთე დღეა არ წყდება. სამი ჰუმანოიდი რობოტი, ბობი, ფრენკი და გარი კამერების წინ ამანათებს ახარისხებს და მათთვის გაჩერება არავის უთქვამს. ისინი Figure AI მაშინ 12 მაისს კომპანიამ პირდაპირი ეთერი ჩართო და ამას ჩვეულებრივი დემონსტრაცია უწოდა. 8 საათი რობოტების მუშაობა ადამიანის სისწრაფით. დრო გავიდა, არაფერი გაფუჭებულა. მაგრამ აქ იწყება უცნაური. Figure-ს არასდროს დაუწერია, როდის უნდა დასრულებულიყო ტესტი. კომპანიამ ერთი ფრაზა გამოაქვეყნა: ჩვენ ახლახან შიდა შეხვედრა გვქონდა და გაჩერებას არ ვაპირებთ. ასე რომ, ერთადერთი ფინიში ახლა გაუმართაობაა. რობოტები იქამდე იმუშავებენ, სანამ რომელიმე მექანიკურად არ დაიშლება. მეხუთე დღისთვის მათ უკვე 100-ზე მეტ საათს და 100,000-ზე მეტ ამანათს გადააბიჯეს. თითო ამანათი ყოველ სამ წამში ადამიანი ამ დროში ოთხჯერ დაიძინებდა. რობოტებს კი წამითაც არ შეუსვენია. სისტემა, რომელიც მათ მართავს, არის Helix 02. კამერიდან მიღებული პიქსელები პირდაპირ მოტორების მოძრაობად იქცევა. არანაირი ჯოისტიკი, არანაირი ადამიანის ხელი. ამ კვირამდე Figures Helix 02 ერთ საათზე მეტ ხანს არასოდეს ჩაურთავს. მაგრამ ყველაზე უცნაური დეტალი ის კი არ არის, რამდენ ხანს ძლებენ რობოტები, არამედ ის თუ რა ხდება, როცა ერთ-ერთი მათგანი იღლება. როცა რობოტის ელემენტი ჯდება, ის ჩერდება, თვითონ მიდის დასამუხტ სადგურთან და სხვა რობოტებისგან შეცვლას ითხოვს. მას არავინ გზავნის. არანაირი ზედამხედველი ამას არ ადასტურებს. რობოტები ცვლას ერთმანეთს თავად გადასცემენ. ეს ნიშნავს, რომ გამძლეობის ტესტს ოპერატორი არ ჰყავს. ის თვითონ იტანება, თვითონვე ანაცვლებს საკუთარ თავს და მუშაობას აგრძელებს. სანამ ადამიანები ეთერს უბრალოდ უყურებენ. სწორედ ეს მომენტი ჩამრჩა მეხსიერებაში. Figure 39 მილიარდი დოლარი. მათ უკვე იმუშავეს 10 საათიანი ცვლებით BMW-ს ქარხანაში, სადაც 90,000-ზე მეტი დეტალი გადაზიდეს. მათი ქარხანა ყოველ 90 წუთში ახალ რობოტს აწყობს. მაგრამ ეს ყველაფერი მთავარ კითხვაზე პასუხს არ იძლევა. რობოტებმა დაამტკიცეს, რომ მათ ადამიანის ცვლაზე მეტ ხანს მუშაობა შეუძლიათ. თუმცა ჯერ არავის დაუმტკიცებია, გადაიხდიან თუ არა საწყობები ამაში ფულს. ფიგურის მიზანი იყო გაეზომა, რამდენ ხანს გაძლებდა სამი მანქანა. ხუთი დღის შემდეგ ერთადერთი დაუმტკიცებელი რამ ჩვენ ვართ.